ალბათონო ვარინა ბოლო პერიოდში თქვენს მეუღლეს ვისთან ქონდა შეხება, ვისთან ქონდა ურთიერთობა? მოგიწევთ რა ყველა დამისახელოთ. საკმაოდ სერვისია იქნება თავისაფერობიდან გამომდინარე. კომპანია, კლიენტები. მე არსად მეჩქარება. მოგისმენთ. აი პირველ რიგში ყველაზე ახლო პირები, ვინც მასთან ძალიან ახლო კონტაქტში იყო. ისი მეგობრები, ახლობლები, მაგალითად მერაბ ახალკაცი, მაგალითად ნიკოლოზ ჯანჯღავა. კი, ეგორი ჩვენთანაც ძალიან ბევრ საქმეში ფიგურირებს. ვიცი, სუსტად მაგსაქმეებს კურირებ და როგორც ადვოკატი ჩემეული. დიახ, ჩვენც არაერთხელ ქონდა შეხება მასთან ამ საქმეების გამო. ასევე კომპანიის მეწილეებიც, დირექტორთა საბჭო. იცით რა გვაინტერესებს, აი ნიკოლოზი და ახალგაცი. მხოლოდ საქმიანი პარტნიორები და კლიენტები იყვნენ თუ ბიზნეს პარტნიორებიც? ბიზნეს პარტნიორებიც იყვნენ, არა მარტო კლიენტები. გასაგებია. ისინი ძალიან დიდი ხანი იცნობდნენ ერთმანეთს, ჯერ კიდევ ბავშვობიდან ერთად მოდიან. მეგობრები იყვნენ ის და ჯეიმ მეუღლე. გასაგებია, ანუ მათ ბავშვობის მეგობრობა აკავშირებდათ. თქვა. კი ბატონო. მათ წრეში კიდევ ვინ იყო ესეთი ახლო მეგობარი? რეალურად ვინც გაზარდა ისინი და ფეხზე დააყენა, ეს ალექსანდრე კიფშიცია. თქვენი მთავარი დეტექტივის, თამარ კიფშიცის მამა. დიახ, ვიცით ბატონ ალექსანდრეს, პირადადაც კარგად ვიცნობთ. სტუდენტობიდან მოყოლებული პატრონობდა მათ და ყველაფერი მან შეუქმნა და გაუკეთა. ანუ საკმაოდ დიდი როლი ითამაშა ორივეს კარიერაში. მაინც გიმეორებთ. ხო არ დაგავიწყდათ მეთქი? რას ამბობ? როგორ შეიძლება და მაგის დავიწყება, როგორც იქნა საქმეს ვეღირსეთ? სადმელი ვარ საქმეზე. მისამართს მოგწერთ. ვინ უნდა გავთქვა? აი მაგ ინფორმაციას მეილზე მიიღებთ. ვინ არის? ვინმე ბობოლაა თუ სირი? ბიჭო, ეხა შე როგორ გონია? ეს სირებზე მუშაო? ნუ ჩვენ არ გონია, მაგრამ შეიძლება გადავიყვანო ჩვენ სირებზე. ღირსები გიხართ. მე რა დავაშა? ალბათ ის რომ თავის როზე არ გავდრუბე. აი მე აი ხალხს ისიამოვნებით გადიხრეთავდი მაგში. ვიცი მაგა, ვიცი. დარწმუნებული ვარ მაგაში. ვიცით, ყველა მომენტში. თავი არ ჩარჩით მაგ მეხში. თორემ მე ვერ არასდროს ვეღარ ამოვთ, არა? აი მე. მე რომ არა, ეხლაც ჩაიძირებოდით მაგ მეხში. ანუ ხვალ გავდივართ საქმეზე. კვირდები ყველაფერი გამოვა. როგორ მინდა რომ ჯეროთ ეს სიტყვა. ძალიან მინდა. წავედი, წავედი. რაც გითხარით ყველაფერი დააკეთეთ, ისე მოემზადება. ნერვებია მაქს უკვე. გამარჯობა ნიკოლოზ. არენე გადაცვალე.
როგორ ახაც ვირფასო? მაგრამ როგორ ხარ? რა ვთქვი, აქ რა ტომაც დაგიბარე ამ გარემოში შემოგეულე. გიტარა. ეს არის? გიტარა. نيكولოს ყველა დოკუმენტი მოგიტანე, რომელზეც გელაპარაკე და გითხარი. ანუ აქ ყველა ეს დოკუმენტი, ხო? კი, აბსოლუტურად ყველა წამოვიღე. ომარ, რა თქონდა ეს, ა? ა? სახლის კაბინეტში, მაგიდის უჯრაში. ანუ სეიფში არა, ხო? არა, სეიფი ჯერ არ გამიხსნია, نيكოლოს. სამართად ამ სეიფს ველოდები. მათ რატო ველოდები, მარენა? ჩემო ძურფასო, ა? მათ კარში ის არ გამოვა. نيكოლოს, პირობა მივეცი და ხელიც მოწერილი მაქვს. ანუ ხელიც მოგაწერინეს, ხო? ხო, ჩემი ადვოკატი ციკ იყო და აქედან გამომდინარე დავთანხმდი ხელმოწერას. ერთ შემახსენე ვინ არის ადვოკატიო? ჰა? დათო თალაკვაძე. დათო. მარინა, მოდი მეც დაველაპარაკები დავითს. ასე ჯობია რა? ჯობს ასე მე მგონი. შე როგორი თქვი, ასე თქვი. როგორ რას მირჩევ? ჯობია ასე. სიმართლე გითხრა, ძალიან დიდი მადლობელი ვიქნები. აი მეორე გეხვეწები ჩემო მარინა. აი გეხვეწები, გთხოვ ხო? გემოდარებო აი მადლობა მოიღე ჩვენ ლექსიკონიდან. ჩვენს ურთიერთობას წი რა უდგას სითბოსა, სიყვარულისა, სინათლის გარდა ერთმანეთს პატივისცემისა და მოფერებისა და მოწიწებისა გენაცვალე. ამოიღე სიტყვა, აღარ მაკადრო, თორე გავბრაზდი. نيكოლოს, შენ ჩვენი ოჯახის დიდი ხნის მეგობარი ხარ და ამიტომაც გთხოვამდეს, თორე ნებისმიერს ამას არ გთხოვდი და არ ვეთყოდი. ვიცი, ვიცი, ჩემო ძვირფას, ვიცი. ვიცი, ძალიან კარგად გიცნობ, არ გიყვარს ხოლმე არაფრის თხოვნა არავისადმი. შენი ხასიათი ძალიან კარგად ვიცი, ჩემო ძვირფასო მარინა. რა ვქნა, ასეთი ვარ. რაც არ უნდა მიჭირდეს, არავის არაფერს არ თქო. იმიტომ რომ ძლიერი პიროვნება ხარ, ეგ ხოლობ ძლიერთა ხვედრია. შემოგეულე, ხოჩახ, ხოჩახ, გიქებ ქალობას. რამდენად ძლიერი ვარ, არ ვიცი, მაგრამ ეგეთი ვარ. რაც ავარ ესა. ძალიან გაუმართლა ომარს. ასეთი ცოლი რომ ხავდა. საოცრად გაუმართლა მას, საოცრად. აი, ბედი მომეც და გვაზე დამსვიო. მეც გამიმართლა რომ ესეთი კარგი ადამიანი იყო ჩემი მეუღლე. ბედნიერი ქალი ხარ, ჩემო ძვირფასო, მიუხედავად ამ ხელად დიდი ტრაგედიისა. დიდი მადლობა, რომ დაგვთანხმდით თანამშრომლობაზე. რა საბაბს? ეს ჩაი პირდაპირ ვალია. დიდი მადლობა ასეთი განწყობისთვის ჩვენდამე. გესმით. სად იყავით იმ დროს? 18 საათსა და 25 წუთზე, როდესაც мама თქვენმა თავი ჩამოიხჩო. ლექციებზე უნივერსიტეტში. როდის დაბრუნდით სახლში? დაახლოებით 8 ნახევარზე ან 9-ის კი არ მახსოვს ზუსტად. რომ მიხედით, რა სურათი დაგხვდით? უკვე კრიმინალისტები მუშაობდნენ და мама გადასვენებული იყო პროზექტურაში. დილით мама რომელს აძენახეთ? სანამ უნივერსიტეტში წავიდოდი, ეს 10-11-ის კი დილის პერიოდში. დაახლოებით რამდენი ხანი გქონდათ შეხვედრა? დილით ზოგადად ძალიან მეჩქარება ხოლმე, იმიტომ რომ ვიან ვიღვიძებ და ალბათ ესე 10-15 წუთით მოახერხე რომ მელაპარაკა. გასაგებია, ანუ საუზმენს ვერ მოასწარით. ლაპარაკზე ალბათ ზედმეტია საუბარი. დიახ. ეგრე გამოვიდა რომ ვერ ვსაუბრ. დღის მანძილზე თუ ქონდათ კონტაქტი ტელეფონით? არა, საერთოდ არ დაურეკია. ზოგადად ეგრე გაქვთ ხოლმე კომუნიკაცია თუ შეიძლება გაქვთ ხოლმე კონტაქტი? ვინაიდან мама ძალიან დაკავებული იყო, ის იშვიათად თუ დამირეკავდა, იმიტომ რომ კონტაქტს ვერ ვახერხებდით გრაფიკიდან გამომდინარე. რამდენად ხშირად ახერხებდით საუბარს, როგორც мамაშვილი? ძალიან მეგობრული ურთიერთობა ჰქონდა, მაგრამ ძალიან იშვიათად გამოგდიოდა ხოლმე. ეს ერთად საუბარი მეგობრულადან ისე. ეს უფრო ადრე. ბავშვობაში უფრო კარგად ვიყავთ ხო? ბოლო პერიოდში ძალიან დაკავებული იყო და თითქმის ვერც კი ვნახულობდი მამას. ბოლო პერიოდში რაიმე უცნაური ხვარ შეგიმჩნევია თქვენთვის? არა, იცით, არ უყვარდა საქმეზე სახლში ლაპარაკი და
დიდად არაფერი შემიჩნევია. გასაგებია. ალბათ რამოდენიმე ჯერ კიდევ დაგიბარებთ განყოფილებაში და კითხვაზე. რა თქმა უნდა, ნებისმიერ დროს მოვლარ სასაჭიროებს. კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით თანამშრომლობისათვის. თათა, ხო არ უნდა მოყოლია უკან? სადარბაზო და მე უნდა გამოყოლოდა. გოგო, შეიძლება მოპირდაპირე კორპუსიდან გითვალთვალებდნენ და დიახაც გამოყვნენ. ყველაფერს უნდა დაუყვირდე. არა, ეგ ხო მესმის მოპირდაპირე კორპუსის ფანჯრიდან შეიძლება ვიღაცა მითვალთვალებდეს, მაგრამ აი აქ არა მგონი. გოგო, შენ ამდენი წელი ტყუილად იმუშავე აგენტად, აფეი არ გასწავლეს ხა? ქალბატონო მაკა, თქვენ ისეთ რაღაცებს მთხოვთ, ეგ იქ საერთოდ არ მჭირდებოდა. აბა რასაკეთებდით შენ და სანდრო? იქ. არა, საკმაოდ რთული საქმეები ქონდა, მაგრამ ხალხმა აი ხალხის ხოცვაში ნეტვა არა. ხოცვაც მოგიწევს. ჟელეტაც მოგიწევს. და ბარე სხვა რაღაცეებიც. მაგას უკვე ხვდები რომ გამომკეტეთ აკამბინაში. ჩემო კარგო, სადაც შენი ყვლელობის ინსცენირება არ გამიჭირდა, ხო ხვდები რომ სხვა რაღაცეებიც არ გამიჭირდება? როგორ არა, ქალბატონო მაკა, ყველაფერს კარგად ხვდები. როგორც გავიგე, დაკითხავსი მამაჩემის მეგობრები დაგისახელებია. კი, დაასახელე. კითხები როცა დაამისვეს, პირველი ისინი ამოვიდიდით თავში. რატომ? რისთვის რა ხდება, რამე არ ვიცი? ნი, შენ რაც საჭიროა რომ იცოდე, ყველაფერი იცი. ამ ეტაპზე მეტი არ არის საჭირო. ასე მომდები. მამაჩემს საქმეზე არ უნდა ვიცოდე რა ხდება. ასე ჯობია, დამჭირდება. რატომ იცინავდები? ეგ კიდე შენ გასაგები არ მდენდა ჩემი ხარ. და ამიტომ რამე უნდა დამიმალო? მე არ დავიმალავ ისიც არის. ეს შენ კეთილ დღეებისთვის ამ პირველი საჭირო. დარწმუნებული ხარ დედა? იქნებ მხოლოდ მხოლოდ შენ კეთილ დღეებისთვის არის საჭირო. იმ როგორ გადაგაგები? როგორ სიმსახურე ფისა. მე ყოველში ცხოვრება არ მჭირდება. აი ეს ნუ შე, შეიძლება საერთოდ რასისულელებს ემინაპარაკები. სისხლელეა? მამჩემს უკლელობა. სისხლელეა? ძალიან ვთქვი, დაწყარდი, დამშვიდი, ხვდები რომ აღერთებული ხარ, ძალიან თანაც, ამიტომ არ წყვები, დაწყარდი ძალიან. ვცდილობ, რომ სიმშვიდე შევინარჩუნოთ და, მაგრამ ამ სიტუაციაში არ გამომდის რა უქნა ბოტიში. და შეეცო, ძლიერი უნდა აღმოჩნდე და უნდა შეეცო, მინი. ბატონო ნიკოლოს. ერთხელ და სამუდამოდ რითვერ გაიგეთ, რომ მე თქვენთან თანამშრომლობისთვის ჯერ მზადა ვარ. ისე რა, რათან ხაზეც არ უნდა იყოს საუბარი? ა? ამ შემთხვევაში თანხას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. მით უმეტეს გადამწყვეტი. რა ვიცი, ყოველთვის ქონდა მნიშვნელობა და ახლა რა მოხდა ასეთი ვერ გამიგია. დადო? ჰმ? გადახედეთ. წარსულს გადაავლეთ თვალი. მე? იმ ყველაფერს რაც ჩვენ შორის მოხდა თანამშრომლობის დროს და მიხვდებით, მიაგნეთ თქვენ თვითონვე პასუხს. როგორ და რა ძლიერ საინტერესო თამაშობ, ა? აი, დღეთი დღე ვწმუნდები ამაში. ყოჭახ. არ უნდა გიკვირდეთ, ბატონო ნიკოლოს, იმ ყოლაფრის მერე, რაც მე და თქვენ ერთად გვიკეთები. არ მიკვირს, როგორ გაგადრება ჩემო, არ მიკვირს. გაოცებული ვარ, ა? ვიზე მუშაობ ჩემო კოკა? ეგ ჩემი საქმე. რა? ჩემი საქმეა, ჩემი საქმე. ვიზეც მუშაობ. ო, ესე. თქვენ არ გეხებათ ბატონო ნიკოლოს. კოკა, დარწმუნებული ხარ რომ სწორად იქცევ? აი მაგაში. რა მაგაში? ზოგადად. ხო, ხო, ხო. დარწმუნებული ვარ, რასაც მე ვაკეთებ. ფრთხილად ჩემო კოკა, ფრთხილად. არც თუ ესეთი ყოჩაღი და საიმედო მოთამაშეები ყავს. ერგული. გბირდებით. გავითვალისწინებ. კეთილი.
დოკუმენტაცია მომიტანა. მარცხენაგერია. არა, საიმედო ადგილას მაქვს. მაგრამ ერთი რა არ მომწონს ჩვენს ფიგურირებთ იქ თურმე. რა პონჩი ფიგურირებთ. იმ დოკუმენტებში მთელი რიგი გაყალბებებია. ყველაფერი რაც ჩვენ ერთად გიკეთებია ასე შემდეგ. ესე იგი დედა არნიანმა დიდმა ადვოკატმა ყველაფერი დოკუმენტურად შეინახა და ავაგა. ხედავ? ღმერთმა იცის რა ზმიმზადებდა თო. კიდე кай ჩაძაბა. ალბათ დროს ელოდებოდა რომ გამოეყენებინა და ჩავეძირეთ. არა, იცი რა მომ მაზოგიშდები? რამდენი რამე გაუკეთეთ შენ მარტო მაგას? რამდენი პატივი ვეცით? მაგის მერე რამდენი რამე მოხდა? კიდე უნდა მოხდეს რამე ამის დედამ. აი, ერთადერთი სანდროს გამოჩენა აქ ამ საქმეს და მე აი გავშალოთ ხელები და რაში? აი ხაბოლია რა. მე შემო მე ჯერ დოკუმენტებზე არაფერი მითქოს, რა ვქნათ? ვქნათ და მოდი, კარგად შევამოწოთ, გადავიკითხოთ, ნახოთ რა ხდება თავიდან ბოლომდე, გავერკვიოთ და მაგის მერე მივიღოთ გადაწყვეტილება. არა, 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 ეს ყველა ვარიანტი დამატება ოფისში. აუცილებლად აბარასებს. არა და პასუხს მომთხოვს, რა უთხრა? მოდი რაღაც მოვიფიქროთ რა. მოდი, მოდი, მე წავიდეთ ახლა მე და შენ დროში დაგვარგავს და გადავიკითხოთ ეს და რა ხდება. ჩავძვრეთ ამ დოკუმენტებში და ნახოთ რა ხდება. და მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი ვიღაცას უნდა ავკიდოთ. ვიღაცა უნდა გამოვიგონოთ, ან შევქნათ, ან ფერტალიხა, მეც ვიფიქრებ მაგ თემაზე. იცი რას ვფიქრობ, نيكოლოს? აი ჩვენს გარდა იქ ფიგურირებს ხო ვინმე არ არსებობს, იმიტომ რომ ერთი 15 კაცამდე ვიყავით ამ ყველაფერში. ბატონო. აი იქიდან უნდა ავკიდოთ ვიღაცას, ვინც ფიგურირებს კიდე ჩვენთან ერთად. მოდი ერთად მოვიფიქროთ. წამოდა საფუძები ნახოთ. დავიდეთ. ჯობია, ჯობია. წავედით نيكოლოს. კარგი შემოგევლა. მიხედავთ საქმეს. მიხედავთ. გთხოვთ? მოკლედ ნიამნა ბოსარი მერაბის დუმილი არ მომწონს. რაღაცა აქვს მაგ დედა მოტყუ ჩაფიქრებული. 100 ყური და 100 თვალი გამოიდინინა. ეგ რაღაცას აპირებს გესმის? შეხვდი. შეხვდი და რაღაცა მოიმოქმედე, რაღაცა გამოსტყუე, თორე გავგიჟდები. რა დაურეკო? რა უნდა დაურეკო, გოგო, რა უნდა დაურეკო? პირდაპირ მიდი. პირდაპირ მიდი და რაღაც არ ვიცი, რაღაცა მოიმოქმედე. ეგ ტყუილა არ დურს. ეგ ტყუილა არ არის ახლა ბუჩქებში. რაღაცა აქვს მაგას ჩაფიქრებული. ისოდე დავიღუპებით, ნინა. შენც დაიღუპები, მეც დავიღუპე, რაღაცა მოხდება. სასწრაფოდ პირდაპირ შეაჭერი და მიდი. მიდი და ნახე ახლა. მოკლედ. აი ესე მოიქცე ჩვენ. გეგმა. პირდაპირ აადგები ბუნაკში. ნინა. რაც გინდა მოიმოქმედე. სრული თავისუფლება გაქვს. რაც როგორღაც როგორღაც უნდა გაიგო რას აპირებს. რატომა ესე ჩუმად? აი ეს გამიკე. და რო არაფერი მითხას, მე რა გავაკეთო? ნინა, საყვარელო. მაგიტომ დაგიქირა. მაგიტომ გიხდი ამ ხელად ანხას. რომ რაღაცა უნდა გააკეთო. ხო ხედავ რომ კრიტიკული სიტუაცია გვაქვს. რაღაცა უნდა ქნა, შემოკარგო დროა უკვე. ვერც კი ხვდები როგორ უნდა ვიმეკმედო. გოგო. ერთი ახალგაზრდა ვიყო შენსავით რა. ერთი ახალგაზრდა ვიყო. ქალი ხარ ადამიანი, ქალი ხარ, მიდი რაღაცა კრიკები რაღაცა. რახან მივიღარ ამ საქმეზე, ბოლომდე უნდა წავიდე. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ? რას ფიქრობ, გოგო, ფიქრის დროა ახლა. მოქმედების დროა, მოქმედების. წავიდა ფიქრის დრო, აღარ არის, ჩაო, მორჩა. გოგო, რეალობას ხო ამჩნევ, რა ხდება? ჩვენ რა რეალობაში ვარ? ჩვენ კატასტროფული მდგომარეობა გვაქვს, გესმის? შენც, მეც. ახალგაზრდა ლამაზი გოგო ხარ, რაღაცა ცოტა გაინძერი, გამოინძერი.
გაიგენინა, მიხვდი რას გეუბნები? ანუ მიხვდი, რადაც არ უნდა დამიჭდეს, მე უნდა მერაბი ავალაპარაკო რამენაირად, ხო? ხო, ხო, საყვარელო უნდა ალაპარაკო. ალაპარაკო უნდა და ამას ხო იცი რა ჭირდება. გაბადონ მარინა, თანახმა ხართ თუ არა თქვენი ბავშვი რომ დავკითხოთ? დიახ, თანახმა ვარ. თქვენი სნებართვით ბავშვს ეკეთება. გამარჯობა პატარა. გამარჯობა. შენი სახელი? თათა. ბოლოს მომიკროდის ნახე. დილითალა სკოლაში წავიდოდი. აბა თუ კარგად გახსოვს მეთხარი, რამდენი ხრით ნახე? დიდი ხანი თუ ცოტა ხანი? ცოტა ხანი, რადგან სკოლაში მეჩქარებოდა. სკოლაში რომ მეხვედი. დღის განმავლობაში თუ ქონი კონტაქტი? ერთი ორჯერ დავირეკა. რასთან დაკავშირებით ქონდათ საუბარი? გაკვეთილებზე თუ როდის ვათავრებდი სკოლას. მერე? სკოლის მერე უნდა და ჩემი ნახვა. წავაყვალა სკოლიდან. მოვიდა წამოსაყვანად. არა, ძველი გავაუშვა. რატომ დაგირეკა და გითხრა? კი, დავირეკა და ვითხრა. აა, უფროსტორა დედიკო ვითხრა. აა, დედიკომ დაგირეკა. ხო, დედიკომ დავირეკა, ბავიკო შევდე. აა, გასაგები. ქობოტონო მარინა, დიდი მადლობა თანამშრომლობისთვის. მე მზად ვარ ყოველთვის თანამშრომლობ ხეთო, როდესაც საქმე მოიწყოს. აბა მიდი ახლა მითხარი რა უნდა და იმ ნაბოზარ მერაბას. თანამშრომლობა შემომთავაზე. აი მე მაგის დედა. აი მაშინ უნდა მეტყვი ის დედა. ნაბოზარია და თანამშრომლობა მოუნდა. სხვათა შორის ძალიან დიდ ფულზე კერავდა, მაგრამ თქვენ იცით, რომ მე თქვენი ერთგული ვარ და ფულზე არასდროს არ გაქრებით. იმედი მაქვს. მოდი იცი რა, თანხმობა უთხარი. დათანხმდი თანამშრომლობას. ამით ბოლომდე ვაკონტროლოთ ეგენი. ა? ანუ რა გამოდის? რომ? დეტექტივებთან, პოლიციელებთან, ჩვენს მოწინააღმდეგეებთან, ყველასთან, ყველას ეგონება, რომ მე მისიანი ვარ. ჰო, რა იყო? რა პირველად ვაკეთებთ ეგრე? ყველა კავშირზე კი. შენ არ მიგაჩნია ეს წორად? მე ხო არ მითქვამს, რომ არ მიმაჩნია ეს წორად. ნაშინ მიხედე რა საქმეს. რა თქმა უნდა, ზედმეტი კითხვები. მითხმედეს რა სხვა გამოსავალი გვაქვს? ხო და მიდი რა. ქალბატონო მოკა პატარა საჩუქარი მოთქვითვის. მე რამდენი? მადლობა. და თქვენი ძახით რომ მე რაფთან წავიდე და დავთანხმდი. ხო, ხო. სწორად გაიგე. გოგა. სხვა გამოსავალი არ გვაქვს გესმის. და ეს ერთადერთი სწორი. სწორი გამოსავალია. შენ გესმის ჩვენ რამხელა არეალს ვაკონტროლებთ ამით? კარგით, კარგით. დავთანხმდები მე რაღს. მაყუცეთ წინასწარ გამოვართ. აბა რა. აბა რა. წილში შეგიყვეთ.
არ მინდა ოღონდ შენი ჭირიმე რა. გონი ყველაფერი კარგად მიდის. კი გესმის? ჩვენ რომ ეხლა ეს შანსი არ გამოვიყენოთ და ღმერთმა დაიფაროს ეს საქმე რო ჩავარდეს, ნუ გურამი დაგუბრიდავს ყველას რა და გირსებიც ვიხნებით. დაბრედვა დასწრებაზე. არა იქ ნუ ეგ ვიცით როგორმე ყველამ, მაგრამ რატო უნდა დავიბრიდოთ? მიდი რა მიხედე რა საქმეს რა. მიხედავ. თქვენ და გასაკვირად და ჩემ და მოსალოდნელად ყველაფერი კარგად მიდის. მაგრად. მაგრები ვარ. მიდი კოკა, მიდი. აბა თქვენ იცით ალბატონო მაგა, ყველა გასვლაზე მანქანებიც ვაგეთ. მანქანებს თუ არა, ნომრებს შევც. ალბატონო მარინე. დიახ. როდესაც კომპანიაში ჩხრეკა ჩატარდა, წამოვიღეთ საბუთები. გადავხედეთ გულისყურით და სამწუხაროდ ძალიან ბევრი გაყალბებული დოკუმენტი აღმოჩნდა საბუთებში. მე ხო წარმოდგენაც არ მაქვს თქვენ რაზე საუბრობთ. საერთოდ არც ვერეოდი ჩემი მოგლის საქმიანობაში. მესმის თქვენი უბრალოდ ჩემი მოვალეობა რომ საქმეს ყურში ჩაგაყენოთ. თქვენ რას მეტყვით? ამისფერი რა იქნება? ნუ ჯერჯერობით რთული არის პროგნოზის გაკეთება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პიროვნება ყავს დასაკითხი, ვინც ამ დოკუმენტებში ფიგურირებს. მაინც ვინ არიან? ჩვენ გადმოგცემთ ასლებს, შეგიძლიათ თქვენთანაც გაეცნოთ და ნახოთ. თითი სიამოვნებით. ხისვე წარმოგვიდგა გავეცნობი. შეგიძლიათ თქვენს ოჯახის ადვოკატსაც აჩვენოთ. ვისაც გინდათ? აუცილებლად გავაცნობ. გალბატონო მარინე, ჩემი მხრიდან თუ რაიმე დახმარება იქნება საჭირო, შეგიძლიათ ნებისმიერ დროს დამიკავშირდეთ. 24 საათი ჩვენ ყოველთვის საათვართ რომ გავაკეთოთ ის რაც პირველ რიგში სწორია.